8 აპრილს ტყიბულის სამთო ტექნოლოგიური ინსტიტუტის მესამე საფეხურის კურსდამთავრებულებს შესაბამისი განათლების დამადასტურებელი დიპლომები გადაეცათ. აღნიშნული მიზნით ამ დღეს ინსტიტუტში თბილისიდან საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სამთო გეოლოგიური ფაკულტეტის დეკანი ანზორ აფშილავა, ამავე ფაკულტეტის მენეჯერი ნიაზ ჯიქია და დიპლომების განყოფილების წარმომადგენლები ჩამოვიდნენ. მათ 120-მდე კურსდამთავრებულს განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი პირადად გადასცეს. Სამთო ტექნოლოგიური ინსტიტუტი უკვე 11 აპრილის ჩათვლით მეოთხე საფეხურზე მისაღები სტუდენტების რეგისტრაციასაც ახდენს. მესამე საფეხურის კურსდამთავრებულებს კი უფრო მაღალი კვალიფიკაციის მისაღებად შიდა გამოცდების ჩაბარება მოუწევთ. ამით ტყიბულის სამთო ტექნოლოგიურ ინსტიტუტს კიდევ სამი სპეციალობის 65 სტუდენტი შეემატება. მოგინდა მივლოცოთ მათ წარმატება, წარმატებით დამთავრება კურსის და შემდგომში შრომითი საქმიანობა. Მე მიხარია ძალიან და მაყოფილი ვარ იმით, რომ ჩვენი კურსდამთავრებულების უდიდესი პროცენტი დასაქმებულია და ამდენად არ არსებობს იმის პრობლემა, რომ მათი სამუშაო საძიები იყოს და ამის მხრივ მადლობა მინდა განსაკუთრებით გამოვხატო საქნახშირის ხელმძღვანელობას, რომლებიც რეგულარულად ასაქმებს ჩვენს კურსდამთავრებულებს. ჩამოტანილი არის დაახლოებით 120 დიპლომი. გასულ თვეებში დამთავრებული კურსდამთავრებულები ვინც არიან, ყველანი მიიღებენ დიპლომებს ახლა. Გარდა ამისა, შეჯერება მოხდება საგამოცდო პროცესებზე, როდის იქნება შიგა გამოცდები კომისიის ჩამოყალიბებაზე, როგორც საპროცედურო, ასევე სააპელაციო კომისია უნდა ჩამოყალიბდეს. ამ კომისიის შემადგენლობაზე იქნება მსჯელობა. შევჯერდებით საბოლოოდ, დავგეგმავთ რიცხვს, რომელ რიცხვში იქნება შიგა გადასაყვანი გამოცდა მესამედან მეოთხეზე. მეოთხე საფეხურზე სწავლა 12 მაისამდე დაიწყება და მისი ხანგრძლიობა 10 თვეა. სწავლას მთლიანად სახელმწიფო აფინანსებს და სტუდენტები აქ განათლებას სრულიად უფასოდ მიიღებენ. ახალი ნაკადის მიღება ინსტიტუტში კი შემოდგომაზე კვლავი გეგმება.